Kompromiss Sozialistische Revolution ist der Metramet des Lichthause, und das ist ein Schrömelepmat, Zwirpassi, Sachukari, Mieres. Reichsnach, und das ist Ladomes, Geschwür, Sachelobis, Dramaturgi, Theatris, Achari, Schenova. Theatri, Agebulia, Tanamedrove, Technikis, Uachlesis, Sitwis, Michedit. Мабуребелта дарбази да и арусеви гатвалисинебулия ата саси мабуребули садвис. Кут ноембер шетка ахали тиадри Сазеймо Гахсна. Сазеймос дома Гахсна сакавтолос културис министрма Алханагма Гуния. Тавровиса да барби и сахарит кутайсис им шромелев смиесалма сакавтолос централури комитетис им дивани Алханаги Джедришвили. Тбилисис театралури საზოგადოების სახელით მიესალმა რესპუბლიკის სახალხო არტისტი ამხანაგი ანთაძე. ტრიბუნაზია თეატრის პროექტის ავტორი არქიტექტორი ამხანაგი შავიშვილი. ქუთაისის თეატრის შემოქმედებით კოლექტივს ყველა პირობა აქვს შექმნილი ნაყოფიერი შემოქმედებითი მუშაობისათვის. Სული სამსახურია პიესა ანზორიც, რომელიც საბჭოთა სახელმწიფოს 50 წლისთავისათვის მესხიშვილის სახელობის თეატრში აღადგინა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტმა აკაკი ვასაძემ. Ლადომესხიშვილის სახელობის დრამატული თეატრი კი დიდოსტატის მარჯვენას უჩვენებს მაყურებელს. საკუთარი თავისა, თავისი ხალხის მოღალატენი. კარგად იცით, რომ ცომცხოვრებში ნახევარი ბიზანტიელებს ყავდა ჩასხედული, ნახევარი კიდევ სარკინოზებს. და როცა ხალხს ამდენი მოღალატე შინახავს, მაკედონელის ვერ უშველის მას. ბასიანთან აზნაურებს რომ არ ეღალატნათ, იქაც დავამარცხებდი მაშინ ბასილი კეისარს. იცოდეთ, თუ მთელმა ერმა გამარჯვება არ მოინდომა, მაკედონელიც ვერ გამარჯვებინებს მას. იღურებაც ისქრი